მოგესალმებით, მეგობრებო. გუშინ ვინც მოსმინეთ ანოქის სიგნის მე-9 და მე-11 თავები დღეს გავაკეთოთ. აი ეს ძესუნზირები ისევ დავაყენე და განვიღილოთ, იმიტომ რომ გუშინთვის მეਰੇ ბევრი ვიფიქრე. იქ სხვა რიცხვებით ამოვიდა, სხვადასხვა ჟორიის, სხვა ადამიანებისგან და ეს განвихილოთ ახლა დღეს. ვისაც كسურს, და كسურთ დარჩით შემთან, განвихილოთ ერთად, თქვენ შეერთეთ ამ განხილვაში, მე გეტყვით ჩემს ასრ, ჩემს მოსაზრებებს, თქვენ გამიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს და ასე იქნება ეს ლაივი. დავიწყოთ. ესე იგი გუშინ წინა ლაიヴში შეგიძლიათ, ვინც ვინცაც გამოგკრჭათ ეს ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ. ესე იგი რა ხდება. ენოქის წიგნის თანახმად, მე-9 მე-10 მე-11 თავებში ჩვენ ვხდებით ასეთ რამეს, რომ მოდესაც ღმერთამდე მივა ის განსაცდელი, რაც ადამიანებს ააქტა იმ ის ჩივილი, რომ რაც ანგელოზებმა ადამიანებს და დაცემულ მანგელოზებმა ადამიანებს დააღწიეს, უბრალოდ მოウვლინეს, ა განსაცესში ჩააგდეს, თუ ადამიანებმა ანგელოზები ვერ გავიგეს ზუსტად. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ანგელოზების გადაწყვეტილება ის, რომ შეერთებული ყვრა ადამიანების ასულებს, ხო? თუ ანგელოზებმა გადაგცვიდეს ეს რომ შეერთებული ფენა ადამიანების ასულებს აი მაგარად აზაზელის მათ თავარს რომ დაიبارეს თაზე და რომ უთხრეს რომ მოდი ჩვენ შევფიცოთ იმისთვის რომ ჩვენ შევირთავთ ადამიანების ასულ შევუერთდებით ადამიანებს არ შევირთავთ კი არა ჩეუერთდებით ადამიანების ასულსო და გავაჩინოთ შვილებიო, ხომ? აა მაშინ აზაზელმა თავიდან რა თქმა უნდა უარი უთხრა და მაგრამ მაინც დათახდა ბოლოს და აი აქ დაუშვა შეცდომა და საწყალი აზაზელი, ანუ თუმცა მისი პასუხისგებლობა ის იყო რომ არავითარ შემთხვევაში არ დაეშო ანგელოზებისტვის რომ ადამიანების ასულებს შეერთებოდნენ. ანუ მათ ის იყო კატეგორიულად აკრძალული უფალთა უფლისგან და რა დედიკო ერთი წუთით პრობლემაა პრობლემაა ჩაირთება ისევ დედიკო დარწმუნებული ვარ ჩაირთება და ელოდე ცოტა ხანს მოდი მოდი და რაც შეიძლება იმას რომ ანგელოზებს ძალიან მოეწონა ეს ადამიანთა ასულები აი საკითხავე ის არის რომ ისგან იყო უფრო ინიციატივო წამოშული ადამიანების ასულებისგან თუ ანგელოზებისგან ის შეწენა რაც რაც მოხدت, მოხدت შემდეგ, ხომ? ანუ ჩვენ ვიცით რომ ადამა შეაცდინა, უპირველესად ევამ შეაცდინა ადამი. ევა კიდე შეაცდინა, ევა შექმნა გველმაო და ეს გველი ეხლა გველი ისე ქევნა აღუכות როგორც გველი, ხო? ეს არ იყო მაგალითად ისეთი ქვეწარმავალი, რომ გველ შეეძლონ შეძლებოდა ევას ა ევას შეძენა ხო თუმცა მინდა გითხრათ რომ არსებობენ ასეთი ადამიანები რომლებსაც არიან რეპტილოიდის სახის და აი ამ ადამიანებს ზე მაქვს მე საკითხი არიან თუ არა ისინი რაგულიცხები ევას შეძენის პერიოდში ანუ შეაცდენეს თუ არა მათ ევა თუმცა მას მნიშვნელობა არ აქვს ანგელოზი იმის ანგელოზი უნდა ყოფილიყო რომ ადამიანების თავში სიტყვა დაიცხა ღვთის ძინაში ადამიანებისთვის გაეცია მეტალქურეობა და მათი მდგომარეობა უფრო გააოмунჯობესებინა ვიდეო პირიქით ჩააგდო გასაცელებსში ჩააგდო ცოდვაში და მე საბოლოოდ ვიცით რაც მختارო რომ წარუნა მოვულინა ღმერთმა იმისათვის რომ ადამიანთა ასულებმა შვეს კომენტარებს მიწერენ კი ვერ ხედავთ ადამიანთა ასულებმა შვეს, მე გიგანტი ადამიანები, რომლებიც ადამიანები არ იყვნენ, ისინი გიგანტები შვეს, რომლებმაც შემდეგ უბრალოდ რესურსის გამო რომ აღარ ყოფნიდათ მათ საკვებად, დაიწყეს უკვე ადამიანების ჭამა, ანუ კაცი ჭამი არაობაზე გადავიდნენ და ამის გამო შემდეგ უფალისჯის, ესე იგი როგორც არის ნათქვამი, გამოაგზავნის დედამიწაზე სამიაზას და სამიაზას დავალებს იმას რომ დასაჯონ ყველა ის შვილი რომელიც უკანონოდ იშვა და ყველა ის შვილი რომელიც ანგელოზებსა და ადამიანებს შორის იშნენ ანუ რა თქმა უნდა ანგელოზებსა და ადამიანებს შორის რომლებიც იშვნენ ესენი უკანონო იყვნენ, იმიტომ რომ არ კანონიერად არ ქონათ უფliscan ნება რომ გაეჭინათ შვილები და კიდევ არსებობს მეორე რომლებიც უკანონოდ იშნენ მრუშობის ნიადაგზე, ანუ მრუშობის а в нейписния такзе. ეს ეხლა მე რასაც დავაკვირდი, ესეთი არსე, ასე რომ რატომ არის ангеલોზი შეבילწული, როდესაც შეუერთდება ის ადამიანნების ასულ ასულებს, ხო? რატომ თუ კი ადამიანის კი ღვთისქმნილება არის, анგელოზი რატომ შეიבילწება? თუ კი ის მოინდობებს ადამიანთან, ადამიანთან ასულებთან სარცელის გაყოფას. ამას რა თქმა უნდა თავისი ახსნა იქნება და მე ასე ვხსნი ამას. რომ თუკი ანგელოზები არიან დემატერიალიზებული არსნი, ანუ მათ არ შtildeბოდາດ მატერიაში განხორციელება, ისინი იყვენენ ზე მატერიალური არსებები. აა მაშინ მათი დაცემა და შებილწვა იმას ნიშნავს, რომ ისინი დაეცნენ ხორციელში, გადავიდნენ, ანუ მათიmaterialიზაციაში მოახდინეს მათი დაშვება, ანუ დაცემა, ხო? წარმოიდგინეთ თუკი ადამიან შეუძليا რომ იყოს ზემა ზემატერიალური არ სჭirdებოდეს ხორციელი მაშინ მისთვის არის დაცემა ის რომ მას მოუნდა ხორციელად დადგმობა ხო აა ასევე ის ვიფიქრე რომ რატომ და ისჯებიან ის შულები მათ ხომ არაფერი არ დაუშავებიათ ეხლა შულებს მარა დააშავოს თუკი ანგელოზები შეտնენ და ადამიანები მათ შულებს მარა დააშავოს ეს ხომ ეს პროცესი არის იმის აი როგორც ერთ-ერთი ანგელოზი ეუბნება მიქაელ და გაბრიელი თუ არ შედები ეუბნება უფალს რომ რა უქნათო ეხლა აიშენ იწოდიო ყოველი აკამდეო და ძალიან კარგად იწოდიო ისიცო რომ ეს მოხდებოდაო მაგრამ ეხლა რა გავაკეთოთო და მე გამოგზავნის ღმერთი დასასჯელად ამ დედამიწაზე რომ წადითო და დასაჯეთ ყველა ის ადამიანები აზაზელი ჩააგდეთო უსკრუშიო ანუ გათხარეთო გააღეთო ხვრელი იქ ჩაყარეთო ჩაქოლეთო კვებითო ისე რომ ვერც კი დაინახოს sinarlev მოკლედ ერთი სიტყვით ამ ანგელოს დაშჯის აზაზელს რომელიც იყო პასუხისმგებელი ყველა იმ ორას ანგელოსზე რომელიც ცვლათ იყო დაყენებული ხოლო დაზაზელს დაშჯის დანიშნულ ანგელოზებს არ არის საუბარი რა მოხდება ა დანიშნული ანგელოზები სავარაუდოდ ყველანი დაიშჯებიან მათი შვილები დაიშჯებიან მაგრამ ანგელოზები რადგან უკტავები არიან აა საკითხავე საწავიდენ ის ანგელოზები ხო? ანუ ის დაცემული ანგელოზები ყველა ცოცხალია და ყველა დედამიწაზე და ყველა აქ დადის და დაセイნობს, როიცოდეთ, უხილავით ძალებით რა, როიცოდეთ და ეს რაღაც ღაპარიკი არის, ეს სიმართლე არის და وينც ეს გარკული არის ამაში. მათი სახელები შემოთვლილია რამდენიმესი. ესე იგი, აა თუ კი ის ანგელოზები, დაცემული ანგელოზები მოინანიებენ მათ შე შესაძლებობა აქვს რომ მოინანიონ და არაერთი ანგელოზი არის რომელიც კვლავ შეიძლება ისხავს ფრთებს ანუ შეძლებს სასუფეველში იყrawValue შესვას და ასევე არის ადამიანებიც ადამიანები რომლებიც დაეცნენ დაცემული მდgomარეობიდან აი მაგალითად ვნების მდgomარეობიდან ხო დღეს ჩვენ ვიchitz რამდენად გამძუნარებული არის ვნები ვნების საკითხები მაგალითად სკოლებშიც კი უვარდებდნენ და ასწავლიან აი ამ ვნების საკითხებ ზე ამ აი პირდაპირ სიგნალს უთებენ ბავშვებს რომ ა ბავში რომელიც ჯერ არ ფიქრობს და ხუთი ураზრონებაშია მათ წინასწარ და მოსწRAFებით უთებენ სიგნალს რომ აი ეს არის არის არსებობს ესეთი რაღაც არსებობს ვნებად თურმე და აა ამიტომ არის რომ ბოლოჟამს გამრავლებდიან მამათმავლებიო, პედოფილია და ყველანაირი აბსოლუტური სოდომგომორული ძოდები, ხო? აი ეს არის რომ ვნება, რაც ისჭება, ანუ ვნებით ვერ შეხვალ სასუფეველში, აა რის გამოც ადამიანები, ანუ ადამი და ევა თქვა, ადამიანები რო შექმნა ღმერთმა, საවරოდ ეს იყო ერთ-ერთი გამოცდა იმისა შეძლებს თუ არა ადამიანი ხორციელიდან ზე დგომარეობაში ამოსვას ხო? თუ კი ადამიი იყო მანამდე შეუბილძავი, ანუ ეს ხორცი არ გაესინჯა და არ ქონდა მასთან მისდამი აა ესეთი ნებიანი მოთხოვნილება, ანუ ნახეთ განსხვავება არის ემაში, რომ ღმერთი ეუბნება ა ანგელოს რომელიც გამოაგზავნეს დედამიწაზე ყველა ვნებიანი ადამიანები, ანუ ვინც უკანონოდ შვილი არისო, გაწყვეტიო, ანუ მოკალიო. და მეરે ეუბნება იმას, რომ გაჩდებიან, დარჩებიან ადამიანები, რომლებიცო გააჩენენ შვი, ანუ ინდერხას იცხლებენ, სანამ 1000 შვილს არ გააჩენენო. ანუ წარმოიდგინეთ, ეს თვითონ ეს პროცესში, ოდესაც ადა მამაკაცები და ქალის შეერთება არ არის სწოდვა, არამედ ამი ზუკან კიდე დგას, ის ვნებავთ, ხო? ანუ ვნება რას ნიშნავს? ეხლა იმას ნიშნავს, რომ უკანონოდ, ანუ რაც არ გეკუთვნის, აი იმის დამრჩილება, რომ გიჭდება, იმის სურვილი, რომ გიჭდება, ანუ ვნება, რომ გიჭდება იმისა, რაც შენი არ არის. აი მაგალითად, თქვა ქრისტიანობს, რომ თუ კი კაცი ვნებით შეხედა ცოლი გათხოვილ ქალს ან პირიქით ქალი ცოლიან მამაკაცს ეს უკვე მისთვის არის ცოდვა. ანუ აცდენილია გზას ხდები, ცოდვა ხო ლათინური სიტყვა და აცდენას ნიშნავს. ასე რომ ის აცდენილია გზა და თუ კი შენ აცდები გზას, ვერ შეხვალ სასופევლისკენ, ვერ ვერ მიხვალ სასופეველში და ეს არის სწორედ თქო განა ვნება არის ნაგულის ხმები აი ამ ამ აქტში რისგანაც თქვა შვილები შეიქმნება შემდეგ. არა მაგაში კი არ არის ვნება 나გुलिस ხვევი. არამედ ვნება არის 나გुलिस ხმები იმაში რომ მაგალდაც შეხედო ისეთ ადამიანს რომელიც შენ არ გეკუთნის. უფლის gareşe, უფლის ნებით თუ არ ხდება, თქონი შეერთება და შენ ისეთ ადამიან შეხედე გुलिस თქმით, ხომ? ეს უკვე ნიშნავს იმას რომ შენ აცდენი ხარ და ცოდაში. 그러니까 მე ესე აგვიქვი ის რასაც ღმერთი ავლებს მე რე ამ ანგელოზების გაწყო ანგელოზების ამ მათიშვილებისა და იმ ადამიანების გასანადგურებლად, რომლებიც შეცდნენ, რომლებიც აცდენილი არიან გზაზე, ხო? ა ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც არის ღვთისგან შექმნილი, წაბილწა იმას კი არ ნიშნავს, რომ ვთქვათ, ადამიანთან ანგელოზი ადამიანთან დაწყვა, ვთქვათ, ანუ გაიღო სარეცელი, ხო? მაგას კი არ ნიშნავს, uplis nebartvis gareshi gadaqvidas angeloseba. khvdebit cheikribnen, chumi shetis moatsqes sheshekreba. mamas ar kithes, uzenais gmerts ar kithes. svatashoris gushin vaxseni ro uzenais gmertsi sakheli arsialaluria metki, magram shemdeg ro gadavamozme, igi qo erti patara shetsdoma, sadats siaris natkomro არსიალალური გააგზავნაო და არა არსიალალურმა გააგზავნა. ხდებიდან გასწავება ისაა რომ არსიალალური არის ანგელოზი რომელიც გააგზავნა მელეხის შულთან. აა თვითონ უფალთა უფლის სახელი ჯერ არ არის ნახსენები, მეგობრებო. მინდა გითხრათ, თუმცა გუშინ გახარებული ვიყავ მეგონა რომ უფალთა უფლის სახელი გავიგეთ მეთქი, მაგრამ ვერ გავიდეთ ჯერ აა უფალთა უფლის სახელი არ არის ჯერ გამხელილი. ამ ანუ ეხლა გავარკვიეთ ხო ადამიანები რომლებიც არიან ხორციელში განხორციელებუნი ანუ ის არსნი რომლებიც ანგელოზებისთვის იყო განკუთვნილი ეს უხორცოთ უხორცოთ ეარს ეარსებად ამ სავარაუდოდ მათ შეეძლოთ ასე ხორციაში გადასულიყვენ იმიტომ რომ თუ კი ისინი ხორციელად არ შეჯვარ შეჯვარდებოთ შეერწყმებოდნენ ადამიანებს, машин ვერ გაუჩნებოდა შვილები, ხო, ანუ 100 არის, ხო, საინტერესო თემა არის ეს საერთოდ. აм, ვინ იყვნენ ანგელოზები? ანუ რას ერქვა, რა ერქვა ანგელოზებს? როგორ გამოიყურებოდნენ ანგელოზები? ანგელოზები სავარაუდოდ, ანუ ანგელოზები ანგელოზისებრ მდგომარეობას რომ დამიახციოთ, შეიძლება რა თქმა უნდა, ესა პირველი რიქშიაც რაც არის ეს უნდა დაავთმოთ ხორციელი ვნებები, ანუ ვნებებით ვერ ამინო შევასასუფევაში ამას ქრისტე გვეუბნება. აა ანუ ხორციელი ვნებები, რაც რა თქმა უნდა ძალიან ძნელი არის უმრავლესობისთვის ამ კაცობრიობისი, მეტად დაცემულია სული. კაცობრიობამ უნდა იღვაწოს ისე იმისათვის, რომ შეძლოს ხორციელი ვნებების დათმობა, ანუ მასზე დადგომა, ანუ მასზე ამაღლება, ანუ მისი გააზრება, ჯერ გააზრება, რომ ეს არის ხორციელი გნება და ამაზე წოდება ხორციელი გნება. აი, რასაც დღეს გვასწავლიან, რომ ვითომ რატომ არის ეს ცივი, სექსიულაც არ არის ცივი, მაგრამ საქმე იმაში არა, რომ შენ თუ უფლება გაქვს, მაშინ არის შენთვის ნებან დართული. როდესაც შენ წესები გაქვს დაწესებული, ხო, თქვათ. წესები იმისა, რომ უფლი, ანუ ნების garašen, სხვის ინების garašen, მაგალითად, არ გაქვს უფლება შეირთო წოლი. მაგალითად, შენ თუ რაც დღეს ძალიან გავრცელებულია, უყურებ წოლიან მამაკაცს, ან უყურებ წორიან ქალს, აგ უკვე შენთვის შენ ხარ დაცემული მდგომარეობაში. შენ თუ ამას გაიაზრებ, რომ მე ვარ აი ამ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა ეს ძუნება ყოველას მისთვის, ყოველას აბსოლუტურად გამოიცდება აბსოლუტურად ყველა ადამიანი. არ თქواس, ეხლა ვიღაცამ რა ანგელოზი ვარო, რა, არ თქواس, ნამდვილად იმის ყოლა ამ საკითხში გამოიცდება, შეიძლება ადამიანი ხორცielaც <li> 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 а газоваба ძალიან დიდი იმიტომ რომ შენ თუ შენს арში дат მომ იმას რომ შენ არ გინდა იმასთან აღარ გინდა უფას ემორჩილები აი თქვაც ავიღოთ ის რომ რაღაცა ნების допомоობა გაგიჩნდა შენ აი როგორც ხალი ქალის პოზიციიდან ვითყვი цოლიან мамаკაცთან ხო თქვაც მოხდა ისე რომ ვნება გაგიჩნდა ამ კაცის მიმართ პირველ რიგში რაც უნდა გნა ეს არის ისო гаიაסო. ეს არის გამოცდა ხთვისგან და თუ კი მე მინდა სასუფეველში შესვლა მე ვირჩევი მგზას რომ დავემორჩილო უფალს და ამვნებას რააცნაირად ვებრძоло, ხო? კერ ვებრძоло, გავუშვა, უბრალოდ. ანუ როგორც მოვიდა, ისე გავუშვა. Ну, уфлис небот. Ну, თქვა ის რომ იყოს ნუ უფალო, небо შენი და გავუშვა. તું გשენ ამას მოחרღებს, აი, აქ არის ბზოლა, რა შენ რას გადაწყვეტ? გინდა რომ გაუშვა? თუ გინდა რომ იყო იმ ინდა ცემუნდგომარეობაში? თუ კი შენ გადაწყვეტ, რომ მე ვერ ვუშვებ ამას და მინდა ამ დაცემუნდგომარეობაში ვიყო, შენ ისე ورჩები, თქმა უნდა, ნება შენია, ღვთი ყოველთვის ნებას გაძლევს. ნება შენია და გაძლევს იმის ნებას, რომ იყავი იმ დაცემუნდგომარეობაში, მაგრამ შენ ვერ შემოხვალ სასופაველს, შენ ვერ დაიinquიდრებ სასופაველს, სადაც არიან განმხთობილი სულები, ხო? იმიტომ რომ თუ კი შენ ისევე მდგომარეობაში ყოფნა გინდა, მაშინ შენი ადგილი არის აქ, დედამიწაზე, სადაც ჯოჯოხეთად გადაიქცევა ერთ დროს უკვე არის გადაქცეული. და ხო, თუ კი შენ ასე აიჩქიე, შენი იყოს небо და ვინც айშევს გზას, რომელიც მიდის უფლისკენ და სასუფევლისკენ, რა თქმა უნდა, ის დიდი ტრანსფორმაციის ნიადაგზე და ტრანსფორმაციის ხარჯზე შეძლებს სასუფეველში შესვლას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჭუპრიდან გამოვიდես პეპელად, აფთები შეისხას. აი ამ პროცესს გავს, მე გეუბნები, ეს არ არის უმტკივნეულო პროცესი, ეს მტკივნეული პროცესია, მაგრამ თუ კი შენ ამ მტკივნეულ პროცესს გადააбіჯებ და აი შენს მმ აა დაიმორჩილებს შენს ვნებებს gauşeb აი შენ უკვე გეწოდება განხრობილი ადამიანი და მე ვფიქრობ რა ამ ანجيلოზებს რომლებიცაც მოეწონათ ადამიანთა ასულები რომ მისულიყვნენ უფალთან და რო ეთხოვათ უფალთა უფლისწვის ხომ დარწმუნებული ვარ რომ ისინი მიიღებდნენ დადებით პასუხს ანუ ეს ისiras kaas, რაც აუკრძала ადამს ღმერთმა და ევას სწორედ რომ ჩაიდინეს ის დანაშაული უფლის garaši, ან ჩუმად. ხდებიტ, ანუ მე ვფიქრობ რა, უფალი უბრალოდ სჯის, იმიტომ რომ არ დაემორჩილნენ მას, ანუ არ შეასრულეს ის უკანონო ბაზე წავიდნენ, ჩუმჩუმელობაზე წავიდნენ, ის ანგელოზები და რა თქმა უნდა, ანგელოზების ხარიშები დაკარგეს, ხო? ამიტომ ჩუმჩუმად ვინც რაღაცას აკეთებთ, იცოდეთ, ყველაფერი იצלება ციკში. ახლა აკეთებთ მარტო მაгазиკი არ არის, მე ჩემთანაც გული შემოგროვდება, როცა თქვენ გესაუბრებით, ხო ეს მე რა თქმა უნდა, ჯერ ფრთა შესქმული ანგელოზი არ არ გამختاروار და თქვენთან ერთად ვარ და თქვენს ჩემთან ერთად ხარ და ჩვენ ერთად შევძლებთ თუკი ჩვენ გამოსწორება გვინდა, ჩვენ ამას ერთად შევძლებთ ხოლოდ. ანუ ნახეთ მე ყოველთვის ახლა რატო და ძალიან საინტერესოა რა სიტუაცია იყო მე 12 სააკუნეში თამარის დროს, სودესაც მიგნურობა, ანუ სიტყვა გაჩნდა მიგნურობა. და ეს რას ნიშნავს მიგნურობა? ანუ სწორედ მე ვფიქრობ, ჩემი აზრით მიგნურობა ეს სიტყვა მიეკუთნება სწორედ იმ პოზიციას, იმ მდგომარეობას, როდესაც ხორცი ის თმობს ადამიანს და ამბობს, რომ მე რა თქმა უნდა მაქვს იმ ადამიანის მიმართ ნებები, გწნობები, სიყვარული. რა ვიცი, 1000გვარი მიზიდულობის ზალა, მაგრამ აი მიჯნურობაში გამყავს ეს ყოლაფერი. მიჯნურობა კი არის ის ღვთიური სიყვარული, რასაც ქია ხორციელის garaშის სიყვარული. მაგალითად სიყვარული აი აქ ამარეში და არა ქვედა ამარეში, ხო პირველი ჩაკრაში. პირველი ჩაკრა თქვენი ძიც სადაც არის. ა აა ჭიბამდე ჭიფის ქვემო არემდე მოსული ეს არის პირველი ჩაკრა სადაც ვთქვა ადამიანები მრავლდებიან ხორციელად და არის კიდე ზედა ჩაკრა რომელიც არის აი უკვე აქ ამაში კოპები רוახადيات ხო იცით ზოგიერთ ზოგიერთ ეგვიპტურ გამოსახულებებს აი ამ კოფში რომელიცაც აქვს ამოსული ეს მიმანიშნებელი იყო რომ ის იყო უკ განხრთობილი ადამიანი იმისათვის რომ ის იყო ასული ზევით აი აქ იყო ასული და იქ იქ არისო დარჩენილი დაბლა და რა თქმა უნდა ეს мамаკაცაზე ქალსაც ეხება და არამხოლოდ ქალებს და არამხოლოდ იმას რომ აი ქალი უნდა იყოს მინდა და სუფთა და ქალიშვილი და ასე ესეთი რაღაცები არ არის მეკობრებო ჩვენ ყველა ერთნი ვართ ქალის და კაციც ა ერთ ის კი არა რომ ერთის ქესი გვაქვს. არა, ჩვენ ერთ გობში ვართ რა, ან მეგობრები ხო ვართ? ამიტომ მე ვფიქრობ რა რაღაც არ მომწूसეს მეორتان ხარ ავიღებ ამ ძეს უმზირებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვჭirdება იმის გააზრება du rogo shevidet ise v sasupelshi da rogo davimkvidrot im khis naqopi rasats mere boloshi abolovs met 11 tavshi ro mietsemat mad gaixsneba is saqanzuri romelis adamianebistvis ari shenakhulizatsashi da mietsemat mad es saqanzuri da chven tu ar movindomet jer ganqhtoba ver gavegevt ras nishnavs es saqanzuri ase ro megobreba ertat vifikrots ეხლა გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე მითხარით თქვენი მოსაზრებები თქვენი აბსოლუტურად ეს არის მხოლოდ პირადი ჩემი მოსაზრება და ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს არის აუცილებლად 100%-ით ესე და აუცილებლად ესე უნდა ვიფიქროთ ყველა ყველა სათქმა უნდა გვაქვს უფლება ვიფიქროთ ისე როგორც ჩვენ გვინდა რომ ვიფიქროთ თითოეული თქვენგან ზოგი დამეთანხმება ზოგი არ დამეთანხმება აი, თესგვარი თავი არსებობს. წავედი ახლა მე. გევიშდები.